Ოგებაშვილის ქუჩაზე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი სტატუსის მქონე შენობის ადგილას სოკარ ჯორჯია გაზის ოფისი შენდება ძველი ნაგებობის დანგრევის ნებართვა მშენებარე კომპანიას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ მისცა. ბიძინა აფხაზავას ინფორმაციით ამ შენობის მსგავსად ბათუმში სხვა შენობებიც დაინგრევა, გადაწყვეტილებას კი სპეციალური კომისია მიიღებს. Batumshi კიდევ ერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი სტატუსის მქონე შენობის დემონტაჟი მიმდინარეობს. გოგებაშვილის ქუჩის 46 ნომერში მდებარე საცხოვრებელ კორპუსთან უკვე რამდენიმე დღე მძიმე ტექნიკა ამობილიზებული. შენობის ადგილას კომპანია სოკარი ოფისის აშენებას აპირებს. შენობის დემონტაჟს სამშენებლო კომპანია RAL Continental-ის სოკართან გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ახორციელებს. კომპანიაში ჩვენთან კომენტარზე უარსაცხადებენ პირად საუბარში კი ამბობენ, რომ დემონტაჟი აჭარის კულტურისა და ძეგლთა დაცვის სააგენტოს მიერ გაცემული ნებართვის საფუძველზე ხორციელდება. RAL Continental-ის ფირმა ასრულებს დემონტაჟის შავი სამუშაოების გაზიდვას სოკარის დავალებით, რომელიც რომ უნდა გავზიდოთ ეს შავი სამუშაო. ხელშეკრულება არის გაფორმებული RAL Continental-ზე. RAL Continental-ზე სოკართან. ჩვენ ვავწარმოებთ ამ სამუშაოს არ 15 დღეა. ძეგლების განადგურების საკითხს ეხმიანება არასამთავრობო ორგანიზაცია პროგრესის წარმომადგენელი. ნინო გაბუნიას თქმით, სახელმწიფომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მიმართ მიდგომა უნდა შეცვალოს და საკითხს მეტი პასუხის მგებლობით მოეკიდოს. ზოგადად ის, რომ მიდგომა არ იცვლება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მიმართ, ძალიან სამწუხარო არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში განადგურდება ყველა ძეგლი, რომელიც ქალაქში იყო. იქამდე სანამ ნაშთი გახდებოდა, ეს იყო შენობა და იყო აგებული ჩვეულებრივი სახლი იყო, სადაც ცხოვრობდნენ ადამიანები. მიანები და რატომ მივიდა ამ მდგომარეობამდე და სად იყო აქამდე კულტურული მემკვიდრეობა, მანამ ესე დაიშლებოდა ეს შენობა, ეგეც კიდე ცალკე საკითხი არის. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში აცხადებენ, რომ სოკარ ჯორჯია გაზმა მშენებლობის ნებართვა 2012 წლის 5 აპრილს მიიღო. სააგენტოს ხელმძღვანელი დემონტაჟზე ნებართვის გაცემას ინჟინერ-გეოლოგების დასკვნით ასაბუთებს და ირწმუნება, რომ შენობის რესტავრაცია შეუძლებელი იყო. მისი თქმით, ნაგებობას პირვანდელი სახე შეუნარჩუნდება. ბიძინა აფხაზავა მნიშვნელოვნად მიიჩნევს იმ გარემოებას, რომ იქ ცხოვრები 21 მოსახლე ფართით დაკმაყოფილდება. არის როგორც გეოლოგ ინჟინერის დასკვნა, ასევე კონსტრუქტორის დასკვნა, რომ შენობის რეკონსტრუქცია, რესტავრაცია ყოველად შეუძლებელი და არ შეიძლება. 18 წელია თუ 20 წელია შენობაზე იყო ჩამოფარებული ხან პრეზიდენტი, ხან რაღაცა, რომ დაემალათ რამენად, დღეს შენდება ძალიან კარგი შენობა. გებატონო, ძეგლი იყო თავის დროზე, არ უნდა დაენგრიათ. მაგრამ რა ხარ დაინგრა, უკვე მე მგონია რომ რაღაცა უნდა გაკეთდეს. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობის სტატუსის გადახედვის აუცილებლობაზე საუბრობენ. სპეციალური კომისია განსაზღვრავს, რომელ შენობას მიენიჭება ძეგლის სტატუსი და რომელს მოიხსნება.